ათენში ოლიმპიური ცეცხლის გადაცემის ცერემონია ჩატარდა. ჩირაღდანი ტრადიციულად ოლიმპიური თამაშების დაბადების ადგილას დაანთეს, საიდანაც მისი გადაცემის ესტაფეტა დაიწყო. ის 9 თებერვალს ზამთრის თამაშების გახსნის ცერემონიაზე დასრულდება. საზეიმო ცერემონიაში საბერძნეთის და სამხრეთ კორეის კულტურის მოტივები იყო ასახული. ჩირაღდანი სეულის საორგანიზაციო კომიტეტის წარმომადგენელს გადაეცა. 2018 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშები ზუსტად ას დღეში დაიწყება. სამხრეთ კორეის ხელმძღვანელობაში აცხადებენ, რომ ნახევარკუნძულზე არსებული დაძაბულობის მიუხედავად თამაშები მშვიდობიანად ჩაივლის.